ახეთ, აი, რამდენი წლით ზანდებით? 68 წლის ქალბატონი მუშაობს ტაქსი. არც იანდექს ვემსახურებიო და არც არავისო რა, თავისუფალი ადამიანი ვარ. აი ნახეთ რა. დადი ბიჭო. ნახეთ რა მაგარი ტიპია და მე და ჩემი შვილი ესე ავყავართ ბაღში, ვაკეში. ვაკის პარკში მიდიხარ? არა, ბაღია იქ ვაკის პარკის გვერდით და მაგ მივდივარ. რა ხუჩაც? აი მოსაშვილიდან როგორც შეუხვევ, თუფალიაშვილი შეხვალთ პირდაპირ ვაკის პარკთან. მართლა, ძალიან კარგი. აი ბებო, ნახეთ? მაგარი ბებო, ძალიან ჩემპიონი ბებო. რა იანდექსიო, რუსეთი წაიღო წყალმაო. სლავა უკრაინაო. აი გაიხარეთ ბებო და სლავა უკრაინა. გეროია სლავა. არა ჯახეთ ქალის ტაქსი. ქვენაირი კარგი ქალის ტაქსი მე ამძდარო. და სანამ გადახო, ჩაიფიქრეთ კარგი. კარგით.